თვითმადიდებელი 25 წლის გოგონა. ტაძარში დავდივარ ბავშვობიდან, ვარ მაზიარებელი. შემდეგ კვირას ვაპირებ იმ ადამიანთან შეუღლებას, რომელიც ძალიან მიყვარს. გახლავთ კათოლიკე ქრისტიანი. ჩემგან განსხვავებით აქტიურად არ არის ჩართული რელიგიურ მსახურებაში. ვფიქრობ, მისთვის კათოლიციზმი უფრო მეტად თავის ეროვნულობასთან და ტრადიციებთან ასოცირდება. არ სურს მოინათლოს მართლმადიდებლურად. მე კი თითქმის ყოველ კვირას ვეზიარები და ძალიან, ძალიან ვცდილობ ქრისტიანულად ცხოვრებას. ვაცნობიერებ ჯვრისწერის გარეშე თანაცხოვრების სიმძიმეს და არ მინდა შევქმნა ოჯახი ისე, რომ არ მქონდეს ჯვარი დაწერილი. მეშინია ამხელა ცოდვაში ჩავარდნის. ამ პრობლემის წინაშე რომ შესაძლო აღმოჩენილიყავი, თავიდანვე შიშობდი. ითხანს უარს ვეუბნეოდი. თუმცა ჩემთვის ბევრი იბრძოლა და მეც დავყევი იმ იმედით, რომ შესაძლო ამის დრო რომ მოვიდო და მონათლუიყო კიდეს. მირჩიეთ, რამე ძალიან გთხოვთ. ჩემი მხრიდან გამორიცხულია ეკლესიის შეცვლაზე ფიქრი. არადა ხელის მოწერა უკვე ერთ კვირაშია. თუ გქონიათ მსგავსი შემთხვევა, რა შეგიძლიათ მირჩიოთ? ძალიან ვღელავ. რა გითხრა, ჩემო კარქო, რა გითხრა? კარგი იყო, რომ ამ ყველაფერზე დაფიქრებულიყავი მანამ, სანამ აი ესე ამ მდგომარეობაში ჩავარდებოდი და აქამდე მიიყვანდი თავს. იმიტომ რომ არ ვიცი, რისი იმედი ქონდა შენ, როდესაც იწყებდი მაინც ამ ადამიანთან ურთიერთობა, თუ კი ეს ადამიანი თავიდანვე დაუფარავად გეუბნეოდა, რომ არაპირებდა ამსარებლობის შეცვლას, ნუ კონფესიის ამ შემთხვევაში, რომ მართლმადიდებლურად გადმოსულიყო და შენს მხარეს ყოფილიყო, არ გეუბნეოდა ეს ადამიანი, არ კპირდებოდა და აი რატო გაქვთ ხოლმე გოგონებს ხანდახან ესეთი რაღაცა ზედმეტი ამბიციები და წარმოდგენები, რომ რაღაცა თქვენი სიყვარულით შეგიძლიათ ადამიანი შეცვალოთ, ადამიანს ცხოვრების წესი შეაცვლევინოთ. მესმის ეხა უფრო რიტორიკულად დავსვი ეს შეკითხვა, ვიცი რომ ეხა სიყვარული აღგძრავთ თქვენ, რომ ესეთი რაღაცა იფიქროთ და ესეთი რაღაცა გეგონოთ, მაგრამ იცოდეთ, რომ ტყუდებით ჩემო ძვირფასებო. აი ნახეთ, აი როგორ მდგომარეობაში აღმოჩნდეთ. ეხა მიჯაჭულობა გაქვთ უკვე ამ ადამიანის მიმართ, გიყვართ, აგერ მეუბნებით, რომ ერთ კვირაში უკვე ხელის მოწერას აპირებთ, მაგრამ ნახეთ, როგორ მდგომარეობაში აღმოჩნდით, ხედავთ? ანუ გინდა არ გინდათ, ეხა უკანაც ვეღარი ხევთ, ანუ აი რა დროს მკითხულობთ ჩემთან რჩევას, ნახეთ? აი რა უნდა გირჩიოთ ეხლა მე თქვენ ესეთ დროს, როდესაც უკვე საქმე მისულია დაოჯახებამდე, ხელის მოწერამდე? აი რა გინდათ, რომ გირჩიოთ ეხლა, რომ დაანებეთ თავით, ხო? და უნდა გამოვიდემოთ ცუდი ადამიანი, რომელიც ეხლა თქვენ სიყვარულს ხელს უშლის? დროულად უნდა გაარკვიოთ ხოლმე ესეთი რამეები, ჩემო ძვირფასო. ეხლა რაც შეეხება აი ამ შერეულ ურთიერთობებს და ქორწინებებს, ეხლა რაც თქვენ გაქვთ და მეკითხები, თქვენ ქონია თუ არა მსგავსი შემთხვევა? მქონია, კი ბატონო, რა თქმა უნდა, რამოდენიმეჯერ მქონია მსგავსი შემთხვევა. უნდა აი ნახეთ როგორი სიტუაცია. პავლე მოციქული გვეუბნება ესეთ რაღაცას, რა, თუ კიო შენი მეუღლეო ურწმუნოაო და წარმართიაო, ნუ გაშორდებიო მასო. შენ რა იციო, იქნება შენმა სწორმა სარწმუნოებამ და შენმა სიყვარულმაო და სწორმა დამოკიდებულებამ მის მიმართ, მეუღლის მიმართ, შეცვალოსო ის ადამიანიო, აცხოვნოსო ის ადამიანიო. ნახეთ, მიაქციეთ ყურადღება? ანუ რას ამბობს ეხა პავლე მოციქული? არ კრძალავს აი ესე პირდაპირ აშკარად, რომ გინდა თუ არა, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ვთქვათ ესე დროს ქორწინება. ეხა თქვენ ამბობთ, რომ ვითვალისწინებ და ვიაზრებ კარგად იქიდან გამომდინარე, რომ მორწმუნე ვარო, რომ არ მინდა რომ ჯვარ დაუწეროთ, ვიცხოვრო. მოდი ჯვარის წერასთან დაკავშირებით მოგახსენებთ მე ჩემ აზრს. ეს ბოლო პერიოდია განსაკუთრებით, არ მახსოვს, მე მგონი ერთ-ერთ გადაცემაში ვისაუბრე კიდევაც, თუ არა და ეხლა გეტყვით. ეს ბოლო პერიოდია განსაკუთრებით, რომ მე ძალიან აქტიურად დავიწყე ამასთან დაკავშირებით ფიქრი, რომ აი რომ მოდიან ხოლმე ადამიანები ჩემთან წყვილი,
და მეუბნებიან რომ უნდათ ჯვრისწერა. ძალიან ხშირად მე მათ ვესაუბრები, ვიბარებ წინასწარ და ვეცნობი, თუ კი არ ვიცნობ რა თქმა უნდა. Და ვეკითხები რომ აი რისთვის უნდა ჯვრისწერა. Certo tu yazırız. Raz nişnaz çürüstere. Raz nişnaz korcine bir saydı. Adam yani biz umravlı sobas. Men uam şimdi hoş kartorla biz gülüs kum. Nasıl görülüyor ya? Ara out kargat gazre buluyor. Sıvıla pir. Çürüstere korcine bir saydı mulu. Goniyat rahatsa lamazi rituali. Gürgüne bir tavze. İksasulir o pirismeyi rahsule buluyor. რომელზეც გადაიღებენ ლამას ფოტოებს, რაც დარჩებათ მერე მათ ესე სამახსოვროდ. აი დაახლოებით გაიგივებულია ეს ჯვრისწერის რიტუალი, როგორც ისინი ეძახიან, ტორტის დაჭრის ცერემონიასთან დაახლოებით. აი როგორც ის ტორტის დაჭრის ცერემონია ერთად, რომ უკიდიათ ხელი იმ დანაზე დაჭრიან ტორტს, უნდა დარჩეს. რაღაცა ხელში აყვანილი რო ყავს სიძეს პატარძალი, რომ აი ესეთი ფოტოები რომ უნდა დარჩეს, ერთმანეთს თბილი თვალებით უყურებენ. აი დაახლოებით აი ესეთ კატეგორიაში გადის მათთვის ჯვრისწერაც, რა რო აი გვირგვინებით ფოტოებით რომ დარჩეთ. მე სამწუხაროდ ძალიან ხშირად სწორედ ესეთ სურათ შევხვედრი ვარ და ეს ნახეთ რა სიწოს ჩემო კეთილ ადამიანებო, ეს წევს იმას რომ იკიდებენ საკუთარ თავზე უზარმაზარ პასუხისგებლობას ეს ადამიანები და მერმე ვერ ასრულებენ ამას ყველაფერს. და მე უხსნი ხოლმე ესეთ ადამიანებს, რომ აი ვეკითხები, ჯერ შეკითხოს ვაძლევ ხოლმე, რომ ცხოვრობ ეკლესიური ცხოვრებით? ხშირ შემთხვევაში პასუხობენ, რომ არა, არ ცხოვრობ. ერთი მხარეც, მეორე მხარეც, ან შეიძლება ერთი ცხოვრობს, მეორე არ ცხოვრობს. არა, ხშირი შემთხვევაა ხომ, როცა არც ერთი არ ცხოვრობს. ხშირად არც ესმით, რას ნიშნავს ეკლესიური ცხოვრება, შემდეგ განუმარტავ, რასაც ნიშნავს და ვეუბნები, აი ეს თუ იქცევი, არა, არ ვიქცევი. თავიდან გონიათ ხომ, რომ რაკი მონათულები არიან და გულზე ჯვარი კიდია და მართლმადებელი ეკლესიის წევრებად ითვლებიან, ეს ნიშნავს უკვე, რომ ავტომატურად ეკლესიურად ცხოვრობენ. ესე არ არის. შემდეგ მე მათ ამას ყველაფერს უხსნი. Და ვაგებინებ თუ რას ნიშნავს ეკლესიური ცხოვრება. ამის მერე ვეკითხები, რომ აი გინდა შენ ესეთი ცხოვრების წესი ცხოვრება? შენ რომ ქრისტიანი ქქვია, შენ ქრისტესი ხარ. და შენ ხარ მზად იმისთვის, რომ იყო ქრისტესი? შენ ხარ მზად იმისთვის, რომ ქრისტეს მიემსგავსო? ხარ შენ მზად იმისთვის, რომ აიღო ის პასუხისგებლობა ცოლქმრულ ურთიერთობაში ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რასაც შენ ქრისტიანული ეკლესია და ქორწინების საიდუმლო გაკისრებს? და რაც შეეხება ამ ურთიერთობებს, ამასთან დაკავშირებით მე ცალკე ლექცია მაქვს ჩატარებული, ალბათ ბევრ თქვენთანაც მოსმენილი გაქვთ, თუ არა და შეგიძლია ჩვენს გვერდზე ლექციების და გადაგებების გვერდზე მოიძიოთ ეს ლექცია და ნახოთ მე შეგნებულად ერთი დღე, ერთი ლექცია დაუთმე პავლე მოციქულის ეფესელთა მიმართ ეპისტოლის იმ ეპიზოდის განმარტებას, რომელიც იკითხება ქორწინების საიდუმლოს დროს. ეს არის ფაქტიურად კოდექსი ცოლქმრული ურთიერთობისა, სადაც პავლე მოციქული პირდაპირ აყალიბებს, თუ რა ურთიერთობა უნდა არსებობდეს, რა ურთიერთ დამოკიდებულება უნდა არსებობდეს ცოლქმარ შორის, რა უფლება მოვალეობები აქვთ მათ ერთმანეთთან მიმართებაში და ღმერთთან მიმართებაში. ამაზე ყველაფერზე ძალიან წვრილად, ძალიან დეტალურად საუბრობს პავლე მოციქული და ჩვენ ეს ყველაფერი ძალიან საფუძვლიანად და ზედმიწევნი და დაწვრილებით ვეცადეთ, რომ განგვემართა. და თუ ამ ურთიერთობისთვის მზად არ ახარ, თუ შენ მამაკაცი ხარ, და არაპირებ აიღო ის პასუხისმგებლობა, რასაც ეწოდება, რომ როგორც ქრისტეს უყვარს ეკლესია თავგანწირულად, ისეთივე თავგანწირული და ერთგული იყო შენ შენი მეუღლის მიმართ. თუ შენ ქალი ხარ და არ გაქვს გააზრებული ის პასუხისმგებლობა,
რომ შენც ასევე როგორც ეკლესია არის ქრისტესადმი დამოკიდებულებაში, როგორი მორჩილებაც, როგორი სიყვარულიც, როგორი სიმდაბლეც პატივისცემა მოკრძალება გააჩნია ქრისტეს მიმართ ეკლესიას, რომ ესეთი დამოკიდებულება იქონიო შენ შენს მეუღლესთან. Თუ შენ ამისთვის შინაგანად სულიერად მზად არ ხარ და თუ არც ერთი მხარე არ ხართ მზად ამისთვის, მაშინ რისთვის იწერ ჯვარს? რისთვის დგები საკურთხეველში, საკურთხეველთან, გუმბათის ქვეშ? ეს ჩემთვის, ჩემ უძვირფასებო, მიანიშნებს სარწმუნოებრივ გულგრილობას და უპასუხისმგებლო და დილეტანტურ დამოკიდებულებას ქრისტიანული საიდუმლოებების მიმართ. მე ბევრჯერ მითქვამს ხოლმე და ხო გეუბნებით, ეხლა აი ამ ბოლო დროს განსაკუთრებით იმ ადამიანებს, რომლებიც სურვილს გამოთქვამენ, რომ ჯვარი დაიწერონ, კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვავ, თუ რა თქმა უნდა ისინი ჩემი მრევლის წევრები არ არიან და არ ვიცნობ მათ კარგად, ვეკითხები ყოველთვის რა, რომ აი რისთვის იწერ ჯვარს? თუ კი შენ არ ცხოვრობ ეკლესიური ცხოვრებით, არც აპირებ შენი ცხოვრების წესის შეცვლას, ماشي, რატო იწერ ჯვარს? რატო გინდა, რომ ზედმეტი პასუხისგებლობით დაიმძიმო სული? მოდი მაშინ იყავი სამოქალაქო ქორწინებაში შენს მეუღლესთან, ჩვეულებრივად მოაწერეთ ხელი, იცხოვრეთ ერთად და ხვალ იქნება თუ ზეგ იქნება, თუ თქვენ გადაწყვეტთ ქრისტიანული ცხოვრების წესი ცხოვრებას, აი მერე მიბრძანდით ეკლესიაში და დაიწერეთ ჯვარი, კი ბატონო. ოღონდ ამ ჯვრის წერასთან ერთად მერე კეთილინებე და იტვირთეთ ის პასუხისმგებლობა ურთიერთობებისა, რომელსაც ქორწინების საიდუმლო გაკისრებთ. რომ როგორც პავლე მოციქული ამბობს, თქვენი ურთიერთობა გახდეს მსგავსი ქრისტესი და ეკლესიის ურთიერთობისა. წინამდეგ შემთხვევაში რისთვის იწერ ჯვარს? წინამდეგ შემთხვევაში მე მრჩებაში დავიწყდილება, რომ როგორც საერთოდ ნებისმიერი ქრისტიანული მსახურების მიმართ სამწუხარო დღეს ჩვენ სინამდვილეში რაღაცეთი მაგიური დამოკიდებულება არის გავრცელებული, რომ აი თუ ჯვარს დავიწერ, ყველაფერი კარგად იქნება, მადლი გვექნება, დაგვიცავს ეჯვრის წერა ბრძოლებისაგან და ასე შემდეგ. ასე არ არის ჩემ უძვირფასებო, როგორც აი მაგალითად სახლის კურთხევაზე გუნიათ ხოლმე, რომ აი სახლს თუ აკურთხებ, ყველაფერი კარგად იქნება, ვერაფერი ვერ მომეკარება, მე ბოროტი სამსახურს არ დავკარგავ, საჭველი მექნება, სასმელი მექნება, აი რაღაცა ესეთი პრაგმატული, აბსოლუტურად არასარწმუნოებრივი და სრულმორწმუნე დამოკიდებულებები აქვთ ხოლმე, რასაც ხშირად შევხვედრივარ მე ადამიანებს ქრისტიანობის მიმართ და ქრისტიანული მსახურებების მიმართ, როგორიც არის ნათლობა, ქორწინება, სახლის კურთხევა იქნება, მიცვალებულისთვის წესის აგება იქნება, გონიათ რომ წესის აგება გარანტია არის იმისა, რომ გინდა თუ არა ცხონდება მათი მიცვალებული. ასე არ არის ჩემ უძვირფასებო, ასე არ არის. იმისთვის რომ ქორწინების საიდუმლოს მადლი იგრძნო, აუცილებელია რომ შენ თვითონ ცხოვრობდე ჯერ სწორი ქრისტიანული ცხოვრების წესით. ეს შენი შეგნებული არჩევანი უნდა იყოს, შენ უნდა გინდოდეს ქრისტიანული ცხოვრების წესი. მხოლოდ და მხოლოდ ამის შემდეგ არის შესაძლებელი ჩემ უძვირფასებო, მხოლოდ და მხოლოდ ამის შემდეგ არის შესაძლებელი, რომ შენ განიცადო ის მადლი, რომელიც გააჩნია ქორწინების საიდუმლოს. ეხლა მოდი კონკრეტულად დაუბრუნდეთ ამ გოგონას ჩემ უძვირფასებო. თქვენ თუ ოჯახურ დონეზე უკვე ყველაფერი გარკვეული გაქვთ, თქვენ თუ აპირებთ უკვე დაოჯახებას, აგერ ხელის მოწერას ვაპირებო იქით და კვირაში და რა გავაკეთო, ეხლა რა გითხრა, ეხლა რომ ჩაშალე ხელის მოწერა მეთქი და აღარ მოაწერო ხელით, ხო? კი ბატონო, თუ გიყვარს ეს ადამიანი, თუ მასაც უყვარხარ, ეხლა აქამდე რო გეფიქრა მან ყველაფერზე კარგი იქნებოდა, მაგრამ თუ უკვე აქამდეა საქმე მისული, რომ ხელი უნდა მოაწეროდ და ერთად უნდა გადახვიდეთ საცხოვრებლად,
იბატონო დაოჯახდი. მაგრამ გახსოვდეს ყოველთვის, რომ შენ თუ გულწრფელ მორწმუნედ მიგაჩნია თავი და მართლმადიდებლად და როგორც თავად ამბობ, რომ ამის ყოველკვირა ვეზიარებიო, მაშინ მიზნა დაისახე. ოღონდ ეს ვიცით როგორი მიზანი უნდა იყოს, ეს არ უნდა იყოს არავითარ შემთხვევაში რაღაცა ესეთი ძალადობის გზით და ყოველდღიურად ტვინის ბურღვით, არა. იმ ადამიანს არ დაუმალია შენთვის, რომ ის არაპირებდა სარწმუნოების შეცვლას. ამიტომ შენ არ გაქვს უფლება, რომ რაღაცა იმას არ მოუტყუებია შენთვის არაფერი. იოცე, გიყვარდეს და სთხოვე ღმერთს, რომ ღმერთმა შეაძლებინოს და ღმერთმა გონება გაუნათოს, რომ დაიწყოს მერე უკვე, ანუ მიხუდეს მართლმადიდებლობის ჭეშმარიტებას და ამისთვის ძალიან გამოადგება შენი ცხოვრებისეული მაგალითი. აი ეს ამოცანა გექნება შენ, რომ შენ შენი ცხოვრებით უნდა შეძლო და დაანახო მას მართლმადიდებლობის ჭეშმარიტება და უპირატესობა. აი ესეთი არჩევანი გაქვს შენ, ესეთი ვარიანტი გაქვს და აი თუ შენი ლოცვის შედეგად და იმის შედეგად, რომ შენ შენი ცხოვრების წესით ეცდები მას დაანახო მართლმადიდებლობის სიდიადე და ჭეშმარიტება, ხვალდაზე ვთქვათ შეძლებს ეს ადამიანი და გაუჩნდება სურვილი, რომ მოინათლოს მართლმადიდებლურად, კი ბატონო, მე უკვე ჯვრისწერად შესაძლებელი იქნება. და თუ შენთვის ესეთი გადამწყვეტია და ესეთი მნიშვნელოვანია ის, რომ მართლმადიდებელ ადამიანს გაყო ცოლად, მაშინ შენი საქმისა შენიც. მაგრამ მაშინ აქამდე რატომ მიიყვანეს საქმე? ხელის მოწერამდე უკვე. ასე რომ, ჩემო კარგო, ცოტა დაგვიანებულია ეს შეკითხვა. და დანარჩენი, რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ რაღაც გარკვეულწილად გაგიცით პასუხი და დანარჩენი თქვენიცით.